გამარჯობათ, მე ვარ მაქსალოვი და გიხსნით თუ როგორ უნდა ჩავიწყოთ თანხა Yandex Money-ზე და e-money-ზე. მე აგ უფრო ადვილად რომ აგიხსნათ, შევალ Fibox-ზე და აპარატთან მისვლის დროს როგორ უნდა იმოქმედოთ, იმას გეტყვით. შევდივართ სხვადასხვაში, შემდეგ e-money და ამ უჯრაში წერთ იმას, რაც არის საიტზე მითითებული e-money-ის კოდი. შემდეგ შემოწმებას ვაძლევთ. ანუ გამოვიგდო რომ ეს კოდი ეკუთვნის ლევან ხუნაშვილს, ანუ ეს სწორი კოდია და შემდეგ Fibox აპარატთან თქვენ მიხვდებით თუ როგორ უნდა იმოქმედოთ ამის მერე. ეს e-money-ზე ჩარიცხვა უკვე მე მგონი მიხვდით. შემდეგ იგივენაირად სხვადასხვაში რო შევალთ, აქ შუა ნაწილში ჩამოუყვებით და Yandex Money დაგვხვდება, ანუ შუა ნაწილში და საიტზე მითითებულ კოდს ვწერთ აუცილებლად და შემოწმებას ვაძლევთ იგივენაირად. და ველოდებით. აი ესეც გამოგვიგდო რომ არსებულია ეს კოდი, სამწუხაროდ სახელი და გვარი არ აწერია, მაგრამ ნამდვილად სწორად არის მითითებული საიტზე ეს კოდი და მე ამას ვადასტურებ. და შემდეგ აპარატთან თქვენ მიხვდებით თუ როგორ უნდა იმოქმედოთ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სერვერის მოთამაშე და ჩვენი საიტის მომხმარებელი. იმედია გიყვართ ჩვენი სერვერი, უფრო შეგაყვარებთ მალე და ნახვამდის.